საღმართსა უღები ქალაქური გიგინით შემეგება მეგობარი სიმღერით აღიმილით ქალაქები გაციბულში ვოროც როგორ გაიოლეს ვეგებები შეღვარებულჩა ხუდებულაივე Sulis marato belo, che masagalo belo, deda savit na trevo. Esam bavi khuinis aghmartse, ara magram i altos goraze khteba. Ak megobrebi samegobros qovelcliul traditsiul dghesastsauls khuinis dabadebas aghnishnaven. ყველაფერი კი 10 წლის წინ დაიწყო, როდესაც თბილისის ცენტრში, ფანას კერტელის 6 ნომერში მდებარე ჩვეულებრივი ავტოფარეხი სამ იარუსიან ღვინის მარნად იქცა. მე გახლავარ 10 ჩიხლაძე, პროფესიით არქიტექტორი. Განკუთვნილად მშენებელი და ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში ღვინეობა დავიწყე ჩემ მეგობართან ერთად, რომლის ფილი მინდა წარგივიდოთ ნიკა გუბაშვილი. ამბავი ასეთია, მეგობრების მიერ ავტოფარეხის მცირე სივრცეში დაყენებული ღვინო ყველას ისე მოეწონა, რომ შემდეგ მისი სარეალიზაციოთ დამზადება გადაწყვიტეს. დაიწყო მეგობრებთან ერთად ღვინის დაყენება, შემდეგ ჩაერთო ჩემი მეგობარი ნიკას მამა და მე უკვე გადავედით ასე ვთქვათ პროფესიონალურ რელსებზე, შეიძლება ითქვას. ალბათ გენებმა იმუშავა და წინაპრების გადმოცემით ვიცოდი რაღაც რაღაცები ღვინის დაყენებას. როგორც დათო ჩიხლაძე ამბობს, მეღვინეობის სიყვარულით მეგობრისგან დაავადდა და მალე არქიტექტორი პროფესიონალ მეღვინედ იქცა. ამოწყებულ საქმეს ახალგაზრდა ნიკა გოგაშვილიც შეუერთდა და მამისგან და უფროსი მეგობრისგან მიღებული ცოდნა საკუთარი მონდომებით და ამ საქმისადმი განსაკუთრებული სიყვარულით კიდევ უფრო გააძლიერა. ბავშვობიდან ისე ვიზრდებოდი ამ ტრადიციებზე, რომ ვერ წარმომედგინა, რომ თქვა კონკრეტული მიმართულებით განვითარებულიყო თქვა ჩემი ცხოვრება და რა თქმა უნდა დათოსთან ერთად დათოს დიდი ხანია ვიცნობ, ჩემი დიდი მეგობარია. გაჩნდა იდეა, რომ ავტოფარეხში მოწყობილ მარანს სადეგუსტაციო სივრცე და ქვევრებიც ჰქონოდა. სწორედ ამ მიზნით ავტოფარეხს ორი ქვედა სართულიც მიამატეს, სადეგუსტაციო დარბაზი და ადგილი, სადაც 7 ქვევრი ჩაირგო. შემდეგ რეგიონში სხვადასხვა ჯიშის ყურძნის მოძიება და უკვე გაზრდილი რაოდენობით ღვინის დაყენება დაიწყეს. შეიძინეს ვენახები და საქმე ბიზნესად იქცა. მერე იყო პირველი გამარჯობა და ვერცხლის მედალი საოჯახო ღვინოების კონკურსში, რამაც კარგი ღვინის დამზადების მოტივაცია კიდევ უფრო მეტად გაზარდა. 2011 წელს გავედით პირველად ფესტივალზე, სადაც მე უფრო დიმიტრის როსაკურთხევით ჩატარდა ოჯახის მარნის ღვინოების პრეზენტაცია, სადაც ავიღეთ ვერცხლის მედალი. ეს იყო დიდი მოტივაცია იმის, რომ ესე იგი ჩვენ სწორ გზას ვდგავართ. ჩემი სურვილი იყო დამეგრძელებინა პაპაჩემის ტრადიციები, მამაჩემის ტრადიცია, რაც თვითონაც შემაყვარა. ან ისეთი ისტორიებს მიყვოდა ხოლმე პაპაჩემი ამ ნახსა და ყურძენზე, რომ ნუ სხვანაირად არ გამოვიდოდა, რომ არ შემყვარებოდა. მაგალითად ერთს მოგიყვებით, ნუ აი მაზნიაშვილ გენერალზე მომიყვა ერთხელ, რომ თურმე როდესაც ომში მიდოდნენ ხოლმე ეს ჩვენი მებრძოლები, გულიში ბეშვდებდნენ ხოლმე ყურძნის იმას ლერწამს. და ეგეთი ახსნა ქონდა თურმე, რომ ერთხელ რო გარდაიცვლებითო თქვენს სხეულზეო ვაზი გაიზრდებაო და ბევრჯერ დამუნახებია ჩემთვის, აი რომ გავსურვა თქვა ვენახებში, ვენახი სანახავად, ბევრჯერ დამუნახია ჩემთვის, რომ აი ეს ის უპატრონო ვაზი არის, რომელიც აი მაშინ გარდაიცვალა ჩვენი ქართული მებრძოლი და იმის სხეულზე გაზრდილი ვაზია და ეგეთ ლეგენდებს რომ მიყვებოდა უფრო სიმართლე ნარევ ლეგენდებს, მე უფრო რაღაც ისე უგრძნობდი ხოლმე თავს, რომ ამ სფეროში უნდა ყოფილიყო აუცილებლად. სხვა საქმეზე სიმართლე რო გითხრა, არც მიფიქრია. როგორც დათო ჩიხლაძე ამბობს, თავიდან თბილისში არც ღვინისთვის საჭირო ჭურჭელი იყო და არც სათანადო გამოცდილება. დღეს კი მათი პროდუქტი ნატურალური ღვინის მაღაზიებსა და რესტორნებში იყიდება და მალე ექსპორტზე გატანასაც გეგმავენ. დღეს უკვე ყურძენი თბილისშიც იწურება და კახეთშიც. შემდეგ სიღნახში სასტუმროც აშენდა და აგროტურიზმის წამოწყებაც გადაწყვიტეს, სადაც სტუმრებს საკუთარ პროდუქციას და საინტერესო თავგადასავლებს შესთავაზებენ. ახლა უკვე არა მარტო მეღვინეობის ვეწევით,
გვაქვს ჩვენი საკუთარი ვენახები, ამ მარნის გარდა გვაქვს მარანი კახეთში და შემდეგ კიდე უკვე ვიწყებთ აგროტურიზმის სფეროში მოღვაწეობას. მიზანი ესაა, რომ წრე შეიკროს თბილისი, გარაჟის მარანი, სასტუმრო სიღნაღში, მარანი მაჩხანში და ვენახი ხირსაში, ტიბაანის ზონაში. ისეთი მოწიწებით პრობოდა ხოლმე პაპაჩემი, ანუ თვითონ ვას და ზოგადად აი უკვე რომ დაიწურებოდა, ღვინოდა უკვე რომ კასრებში ჩაიწურებოდა, ჩართავდა ხოლმე საგალობლებს და ასმენინებდა ამ ჩაწურულ ყურძენს კასრებში. და რომ ვეკითხებოდი ხოლმე რომ აი ამას რატო აკეთებ, მეუბნებოდა რომ ეს ცოცხალი ორგანიზმი არის, ესმის ჩვენი და როგორც მოვეპრობით, ისე მოგვეპრობა მერე თვითონ. და ყოველთვის აი ყველა ჯერზე, როდესაც რთველი ქონდა და ყურძენს დავწურავდით, როცა ბაბაჩემი თვითონ დაწურავდა, აი ყოველთვის რაღაც სასწაულის სიტყვა გამოდიოდა იქიდან და ნუ ირონიო რო იძახდნენ და მართლა ეგეთი რაღაც გამოდიოდა და დღესაც აი მე და დათო ეგრე ვაგრძელებთ ამ ტრადიციას, რომ აი არ არსებობს მაგალითად როდესაც ყურძენი არის რეზერვუარებში, ეს იქნება თუ კასრებში, იქნება თუ ქვევრში, იგივე ტრადიციას ვაგრძელებთ, ახლოსაც კი უხეშად რო ვთქვა, სიგარეტს ვერ მოძოს ვერავინ, იმიტომ რომ ჩვენ პატივს ვცემთ ამ სიტყვას, არა როგორც ღვინოს, არამედ როგორც ცოცხალ არსებას და როგორც ღმერთის მიერ გამომგზავნეს საჩუქარს ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად ჩვენთვის, იმიტომ რომ 8000 წელი ისტორია გვაქვს ჩვენ, ლეგენდაც არსებობს, რომ შაჰაბას უთქვამს, რომ რაღაც ელექსირი აქვს თუ ქართველებს როსავენ, ძლიერდებიან და ერთი ნახეთ რა არის. და მე გაუჩეხეთ ვაზები ჩვენთვის, რა და ამიტომ ჩვენ ცოტა სხვანაირად უდგებით. ამბობენ, რომ გამოწვევები და სირთულეები კიდევ უფრო მეტად აძლიერებთ და მათი გადალახვის შემდეგ მეც სწავლობენ. გეგმაში აქვთ მივიწყებული და ძველი ყურძნის ჯიშების მოძიება და მათი ვენახებში გაშენება. საქმე, რომელმაც წარმატებასთან ერთად დიდი მოტივაცია მოიტანა, სურთ რომ მომავალში კიდევ უფრო გააფართოვონ და ნატურალური ღვინის ბაზარზე საკუთარი ადგილი არა მარტო საქართველოში, საზღვრებს გარეთაც დაიმკვიდრონ. რომელიც ფანას კერტელის 6 ნომერში ტრადიციად იქცა, წელს კლავიზე იმეს. საბურთალოზე მდებარე მარანში ღვინის მორიგ დაბადებას მრავალჟამიერი შეეგებნენ და სიყვარულით ნაკეთების საქმის წარმატებული შედეგი ერთმანეთს კიდევ ერთხელ მიულოცეს. ამ საქმეს პირველ რიგში როგორც ბიზნესის არ უყურებთ, ჩვენ ამ საქმეს უყურებთ ისე, იმიტომ რომ აი გვიყვარს ჩვენ ეს საქმე, მოგწონს. ქსიამოლს რასაც ვაკეთებთ. ზოგადად ალბათ ეგრე არის, რომ ადამიანს რაც უყვარს და რასაც აკეთებს, ის ყველას კარგად გამოსდის.